გამარჯობებულებო, რამდენიმე წუთის წინ ერთი პაციენტისგან მივიღე სურათი, სადაც ნაჩვენები იყო ტერფები და ამ პაციენტს ჰქონდა COVID ინფექციაც და გადაწყვიტე რომ ეს ფაქტი გამეზერებინა თქვენთვისაც. სავარაუდოდ COVID ინფექციის ფონზე ზოგიერთ ადამიანს, განსაკუთრებით აქ საუბარი არის ახალგაზრდებზე, უფრო ხშირად ბავშვებზე, აი სკოლის აი დაამთავრებელი კლასის ასაკის ბავშვებზე, შეიძლება ამ კატეგორიის ხალხში ჩვენ შეგხვდეს ქვედაკიდურებზე, ანუ ფეხებზე თითების დაზიანება COVID ინფექციის ფონზე. მოდი მე გაჩვენებ ამ დაზიანებებს და მაგის მიხედვით მე დანარჩენებს განვიხილოთ. როგორ რაღაც არის, წინ ახე დააკვირდი გაჩვენებ, შეხედე. ვარაუდობ რომ COVID ინფექციის ფონზე შეიძლება ადამიანს დაემართოს ეგრეთ წოდებული COVID-ის თითები. ახლა ეს რა არის? ეს არის დამახასიათებელი წითელი არეები, ეს არის ერითემატოზური გამონაყარი ახლა რაც ჩანს ამ თითებზე, რომელიც ძალიან გავს პერნიუს. და აკაც ჩვენ ხედავთ მსგავს ასე ვთქვათ გამონაყარს, ერითემატოზი არის ნაჩვენები. აი ესეთი პერნიუს მსგავსი გამონაყარია, ახლა აქ ნაჩვენებია გულგრასმერი პერნიო, მაგრამ აი ესეთი გამონაყარი არის ხოლმე სავარაუდოდ COVID ინფექციის ფონზეც. და იმის გამომდინარე რომ ეს გამონაყარი ჩვენ ყველაზე ხშირად გვხვდება ახალგაზრდებში, განსაკუთრებით სკოლის ასაკის ბავშვებში, რომელთაც COVID ინფექციის მსუბუქი ფორმა აქვს და მეტი სხვა ნიშნები ან არ აღინიშნებათ, ან თუ აქვს რაღაცა მსუბუქი ხარისხი, შეიძლება ოდნავ იყოს ტემპერატურა გაზდილი. როგორც წესი, აი ამ COVID-ის თითების მქონე პაციენტებში ჩვენ ხვდება მხოლოდ და მხოლოდ აი ეს გაწითლება, შეშუპებით შეიძლება იყოს და მერე და მერე შეიძლება აქ მოხდეს ფერის ცვლილება და გახდეს ისფერიც. ცოტათი გამოგდეს რა ეს გამონაყარი. ჩვენ არ ვიცით ზუსტი მიზეზი ამ გამონაყრის რატო ვითარდება, საერთოდ უკავშირდება თუ არა ეს COVID ინფექცია, ეს საკითხავი არის, იმიტომ რომ ამ გამონაყრის ფონზე პაციენტებში PCR ტესტირება უარყოფითი იყო ძალიან ხშირად, ანტისხეულებიც იყო ძალიან ხშირად უარყოფითი, ამიტომ ჩვენ არ ვართ დარწმუნებული ეს მართლაც ახლავს COVID-ს თუ უბრალოდ დამთხევა არის, თუმცა ჩვენ მას ვეძახით COVID-ის თითებს რა, ეს არის ასეთი სახით გავრცელებული გამონაყარი ამ COVID ინფექციის დროს. და რისით გამინდა მე საბოლოოდ მინდა იმის თქვა, რომ ჩვენ ეს გამონაყარი ყველაზე ხშირად ხდება დაავადების გვიან ფაზებში, აი თქვათ დაინფიცირებიდან, აი თქვათ 10 დღეში, 15 დღეში. როცა ეს გამონაყარი გაჩნდება, რამდენ ხანს გაჩერდება, ის გაჩერდება დაახლოებით ასე 2 კვირის განმავლობაში და მერე ალაგდება. თუმცა ძალიან იშვიათად შეიძლება ეს გამონაყარი დარჩეს 1 თვის და კიდევ უფრო იშვიათად 6 თვის განმავლობაშიც კი. საბოლოოდ უფრო მარტივად რო გითხრა ამ გამონაყარს ახლა რაც მე გაჩვენეთ სურათზე, ქვია COVID-ის თითები. ჩვენ არ ვართ დარწმუნებული, რატო ვითარდება ეს თითები, მექანიზმი ჩვენ არ ვიცით. შეიძლება იყოს თვითონ ვირუსის ზემოქმედება კანზე, შეიძლება იყოს იმუნური სისტემის რეაქცია ვირუსზე, რომელიც ვლინდება კანის მხრივაც. იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი იყო ინტერფერონის შემცველობა ასეთ პაციენტებში. ჩვენ როგორც გეკითხარით, არ ვართ დარწმუნებული ეს გამონაყარი მართლაც COVID-ს უკავშირდება თუ უბრალოდ დამთხევა არის, მაგრამ ხშირად შეხვდა ამ COVID ინფექციის ფონზე, უფრო ხშირი იყო იმ პაციენტებში, რომლებიც მოთავსებული იყვნენ ინტენსიური თერაპიის გამოფილებებში, მათში დაახლოებით ასე 16% შეხვდა მსგავსი გამონაყარი. გითხარი რომ ის გრძელება სადღაც ასე 2 კვირის განმავლობაში და მერე ის ალაგდება, სჭირდება თუ არა მას რაიმე მკურნალობა? Ну, მარტივად გითხრა, ამ გამონაყარს მკურნალობა არ სჭირდება, თუ ეს შეშიპდება შეიძლება გამოყენებული იყოს ჰიდროკორტიზონის მალამო, თუმცა მე მაინც გირჩევ რომ მიმართო დერმატოლოგს, იმიტომ რომ შეიძლება ეს გამონაყარი იყოს არაუშავოდ COVID-ის გამო, არამედ თვითონ პერნიო იყოს, თქვათ მგლურასმიერი. ამ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება სხვა ჩარევა დაგჭირდეს, თქვათ ნიფედიპინის მიცემა ან რა ვიცი, დირთიაზემის გამოყენება შეიძლება დაგჭირდეს, ა ვიტამინ B3-ის. მოკეთ ეს იყო ის კაცო მიდოდა თქვენთვის, ძალიან ძალიან მადლი დაგჭირდეთ თუ ამ ვიდეოს გაუწერებ სხვებსაც, იმიტომ რომ ხვდება ჩვენ ეს გამონაყარი ამ პანდემიის პირობებში და ისინი უბრალოდ ინტერესდებიან თუ რა თქოს ეს გამონაყარი. როგორც გითხარი, ვის ემართება ეს გამონაყარი? ემართება ახალგაზრდებს, ვლინდება ფეხებზე, მას არ ახლავს სხვა გამოვლინებები, შეიძლება ზოგჯერ იყოს წვა და ქავილი, მაგრამ ნუ მეტი შემაწუხებელი ნიშნები აქ ჩვენ არ გვაქვს. ნიშნავს თუ არა იმას, რომ ეს დაავადება მერე და მერე დამძიმდება? არა, იმიტომ რომ ნუ ჩვენ როგორც გითხარი, ვლინდება ეს გამონაყარი იმ პაციენტებში, რომელთაც დაავადების მსუბუქი ფორმები აქვთ, ხვდები? ანუ მსუბუქი ფორმის ფორე სუბოქიპონის კონე პირებში მინდება ეს COVID-ის თითები. სულ ეს იყო ის თქვას მე მინდოდა თქვენთვის და ალბათ თქვენც დროებით.